ჩვენი სტუმარი იქნება ნინო დიდმანიძე. მოგბრძანდი. ნინო, შეგიძლია მოხვიდე? ნინო, მადლობა ძალიან დიდი ჩვენთან სტუმრობისთვის. შენ პირველად არ ხარ და ისევ ჩემთვის პირადად საინტერესო თემით მოხვედი, რაც შეეხება ქალების სპორტში. სპორტი ძალიან დიდი მოყვარული არ მე მახალს შენთან ასევე და კი, მე ქალები შეიძლება არ მეტყობა რომ სპორტის დიდი მოყვარული არ მე ჭადრაკს თამაშო. შენი რე ინტელექტუალურადაც და ფიზიკურადაც შენი სპორტია. ნინო, საღამშვიდობის პირველ რიგში. და აუცილებლად მე პირველი შეკითხვით დავიწყო ქალების სპორტში. ესე ქვია შენ თემას, რით არის მნიშვნელოვანი სპორტულ აქტივობებში ქალების მონაწილეობა და როგორი ვითარებაა დღეს საქართველოში, ჩვენს რეგიონში? როგორც ვთქვი, დღეს საქართველოში ძალიან ქალების საინტერესება ნაკლებადაა, იმიტომ რომ ალბათ ეს ტრადიციები, ის რომ ქალის სუსტი არსება და აუცილებლად ან ქუხნეში უნდა იყოს, ან ისეთ პროფესია უნდა არჩეს, რომელიც მისთვის, ანუ ქალისთვის შესაძლებელი იქნება. ნაკლებადაა უფრო მეტად აქტუალური, ამიტომ ვფიქრობ, რომ უფრო მეტი პოპულარობა, რომელიც ალბათ ჭადრაკში ხშირად ხვდაწილად იმ ნონა გაფრინაშვილისგან, რომელიც ცნობილია, ალბათ მეტი პოპულარობა სჭირდება იმ პროფესიას, რომ დავინახოთ, რომ აი ქალებს შეუძლიათ ნამდვილად სპორტში მეტი აქტივობა მიიღოთ. კი, რა არ იყოს რაღაც ჩარჩოებში მოქცევა, შენგან არ გამოვა ფეხბურთელი, მაგრამ რა სპორტის მიმოსხობელია. რაც არაცორია ბუნებრივი. შენ რაღაც ორ წუთში არ გაიკეთებ ეს სიუჟეტი საკმაოდ დიდი დრო და უთმედა. აინტერესებს განსაკუთრებით ნეგატიური დამოკიდებულებები და განსაკუთრებით პოზიტიური დამოკიდებულებები, რომელი სპორტის, რომელი მიმართულებების? შეიძლება რომ ესე გამოვყოთ, რომ კონკრეტულად საქართველოს ერთ მიმართულებას ანიჭებენ, რომ ეს მხოლოდ ქალებისა, ეს მხოლოდ მამაკაცებისა. მე ორი ძირითადი პროფესიით, ანუ დავინტერესდი, ეს იყო მეკარე, გოგონა და მოჭადრაკე, რომელიც ანუ სოციუმი ხალხი ეუბნებოდა, რომ იცი რა, გოგონა ხარ და მეკარე ვერ იქნები, იმიტომ რომ აი შენ არ შეგიძლია, მაგრამ დრო მოვიდა და ის იმაზე მეტი შეძლო, ვიდრე ნამდვილად იყო და აი ნეგატიური დამოკიდებულება უფრო იყო ფეხბურთში და ისეთ ძალოსნობაში და ასეთ მსგავს იმაში, რასაც ფიზიკური და დატვირთვა უფრო მეტი აქვს დღეს საზოგადოებაში, ვიდრე ვიდრე დღეს და დიახ, ნიო, საინტერესო ისიც, რომ შენ ნონა გაფრინდაშვილი ახსენე, წარმატებული მოგეთა მოჭადრაკე, აი მე სულ მესმის ცოტა რბილად მაქვს. ყველაფერი შეიძლება ითქოს, რომ მოგებული აქვს საერთაშორისო ასპარეზზე და არაერთჯერ. სულ ახლახან მოიგო ვეტერანთა შორის სოფლიო ჩემპიონატი, კიდევ ერთხელ მივიღოთ საჭირო ტელევიზიის ეთერი და 65 წელს ზემოთ ასპარეზობს, თვითონ არის 67 წლის. ყველაზე ასაკოვანი ციკლი ამ შემთხვევაში. და წაუგებლად იასპარეზა. თუმცა ჩვენობა გვაქვს ვითარება, რომ ეს კონკრეტული მიმართულება ქალბატონმა ნონამ, ესე თქვა, თუ განავითარა და ბევრს მიცა ასპარეზი და ბევრ ქალისთვის ეს სამაგალითო და მხარდასაჭერი იყო. საინტერესოა შენ პირველ ვიდეოში ვის ნახავთ, ვინ არის შენი პირველი ვიდეოს გმირი, რა სპორტის მიმართულებაშია და საიდან გაიგო ამ სპორტის შესახებ? პირველ ვიდეოში ჩვენ ნახავთ ვერონიკა გაროჟანკინას, რომელიც არის მეკარე. დღეს ამ მრავალ ხუთშაბათ ჩემპიონატში, თბილისის ჩემპიონატმა სულ მასპინძლა და უთხრა, რომ იცი რა, ძამ ჩვენ გჭირდები და ის ძალიან ძლიერად დგას დღეს თავის ასპარეზზე, მაგრამ სწავლობს რა თქმა უნდა. ბევრი ქალისთვის არის სამაგალითო, რომ ისინი არ იყონ შეზღუდულები საკუთარი მომავლის არჩევანის გაკეთებისთვის. ფეხბურთი საკმაოდ პოპულარული სპორტია, ჩვენი ჯიჯის ძალიან ესე თქვა სასიკვდილო სპორტი. მათ შორის ამბობდა, რომ მშობლები მიშლიდნენო და აი რომ ყოფილიყავი მეკარე, მაგრამ აი იმიტომ რომ ძალიან ფიზიკური დაპტვირთვა ძილი და ანუ მეტი მოუწია, მეტი მოტეხილობა ქონდა და მაგრამ დღეს მშობლები არიან ჩემი ყველაზე დიდი გულშემატკივრებიო და თავად ვერონიკა მოგვიყვება ამ ფოტოს ვიდეოდან და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. ბავშვობაში ვიწყევდი თამარს ბიჭებთან ერთად, თეზოში უბნელებთან თამაშობდით, მეძახდნენ ხოლმე, მაგრამ ერთი დღე გამოიარა აი გოგოების გუნდის მწვრთნელმა და შემომთავაზა ასე, ყავს გოგოების გუნდიო, რამოდენიმე გოგო არისო და თუ გაქვს სურვილი შეგიძლია მოხვედე და ივარჯიშო და მივედი, რამოდენიმე გოგო რა თქმა უნდა ჯერ ბიჭებთან ვარჯიშობდით, თამაშებიც გვიტარდებოდა ბიჭებთან ერთად, ბიჭებს ვეთამაშებოდით, რომ მაშინ თამაშობდი მცველად. და მე ესეთი შემთხვევა იყო, გოგოების ტურნირი იყო და როდესაც თამაში იწყეს, მითხრა რომ მეკარეები არ ყავსო და თუ შეძლო ჩადგეკარშიო, რა თქმა უნდა დავთანხმდიმე. თავდაპირველად არანაირი პრობლემა არ ქონდათ, უბრალოდ ძალიან სერიოზული ტრავმები რომ ქონდა და სულ მოვდიოდი დაზიანებული, ასე რომ ვთქვათ. მეუნებენ რომ გოგო ხარო არ გინდაო
შეიძლება მაგ თამაშსა, მაგრამ ეხა ყველა დიდი გულშემატკივრები ჩემი მშობლები არიან და სულ გვერდით მიდგანა. ნაკრების მწვრთნელი მოვიდა, ანუ საქართველოს ნაკრების და შემომთავაზა საერთო ნაკრებში თამაში და როდესაც წამიყვანეს ისეთი მომენტი იყო, რომ აი მართლა შემეძლო, ბევრად უკეთესა თამაში და ეს უფრო დამამახსოვდა, რომ ნაკრებში ვიყავი და საზოგადოებრივად ვარ ნამყოფი თამაში. ძალიან მომწონს ფეგბურთიდან მეკარეობა, აი გონია რომ ეს ჩემია და შემიძლია. გაგრძელებას ვაპირებ, მაგრამ ვერ ვუტყირო პირველ ადგილასა, იმიტომ რომ სწავლა მაინც საჭიროა და სწავლა უფრო ჭირდება. მინდა უსურო ქართულ ქალფეხბურთელებს, თუმცა გადავიდეთ კიდევ ერთ ვიდეოზე. მეორე ვიდეო რა იქნება? ვის შესახებაა ეს რეპორტაჟი და რა? და სპორტის რომელი სახეობა რა? და რა აქცენტები გვაქვს გაკეთებული ამ ვიდეოში? აი ჭადრაკი ვახსენე და მეორე სიუჟეტში თქვენ ნახავთ მოჭადრაკე ქალს ნინო კეკელიძეს, რომელიც არა მარტო მოხალისია, არამედ ის მწვრთნელიცაა და მრავალი სტატუსი აქვს იმისა, რომ მათ ბავშვებს ასწავლონ, მიხარია რომ მიწამაცნენ. ნახოთ რას გეუბნება ნინო ჭადრაკის შესახებ და უკვე შემდეგ გავაგრძელებთ საუბარს. ფიგურებით უნდა ვითამაშოთ უფრო აქტიურად. ხა კუშეგეძე შემოიყვანო ან მეორე მხედარიც. მე ვარ ნინო კეკელიძე, მოჭადრაკე. ახლა უკვე მწვრთნელი. დავიბადე და გავიზარდე შეხელს რაიონის ერთ-ერთ ლამაზეს სოფელ ნიგაზეულში და სწორედ იქ დაიწყო ჩემი პირველი ჭადრაკის ნაბიჯები. იმართებოდა ხოლმე ტრადიციულად რაიონული პირველობები, სადაც პირველად ვითამაშე ესეთ გრანდიოზულ, შეიძლება ითქვას, ტურნირზე. ნახე, კუსა შეუძლია გააკეთოს. შეუძლია მოყვას ხედარი. თვითონაც რომ მომიკლავს, ან ლაზიერს თუ მომიკლავს, ჩემი გუ მოყვას ლაზიერს და კუ გადარჩა, ხო? საოცარ მომენტი იყო ის, რომ ძალიან პატარა ვიყავი ფიზიკურად თანასაკიდაც და ძლივს წდებოდი ამ დაფას, განსაკუთრებული სკამი მქონდა, ანუ ბალიშთან ერთად რომ ზე მეთამაშა. გავიმარჯვე არაერთხელ აჭარის პირველობებზე, საქართველოს სხვადასხვა პირველობებზე, საერთაშორისო პირველობებზე და გონი სადღაც 2004 წელს რაიონის პირველ სპორტსმენად დამოსახელეს. მინდა დაფასულყურებთ ხო? ხედარი შემოიყვანე ბალინდა, ხედარი შემოიყვანე. ჩემ მშობლებს რაც შეეძლოთ თამაშობდი. თუმცა არ იყო ეს საკმარისი მარტო საქართველოსში თამაში, აუცილებლად უნდა წასულიყავი სხვადასხვა ტურნირზე საზღვარგარეთ და გემეცადინა უფრო მასშტაბურად, უფრო ინტენსიურად და ეს მაკდა შედარებით. ახლა უკვე საჭადრაკო კლუბი ნონას ერთ-ერთი მასწავლებელი ვარ, აქ მეფეს გაიხსნება გზა, ნახე? მოკალი ხოლმე ლაზიერით. კარგი მეფე რო იყოს დახურული. ძალიან სასიამოვნოა პირველ რიგში ბავშვებთან მუშაობა, რთულიც არის, რა თქმა უნდა. თუმცა იმდენად მეტი პოზიტივია მათგან, რომ იმდენად კარგი მუხტი მოდის, რომ არ მიჭირს ამ ხრივ და ძალიან კარგია თან. აი მათი თითოეული სვლა წარმატება, ეს იგივე ჩემი წარმატებაა და ძალიან მახარებს. ახლახანს ჩატარდა ოლიმპიადის პარალელურად ფიდეს სემინარები, სადაც გავიარე სემინარები, ბოლოს კონდა გამოცდა, რაც წარმატებით შეგავართვი, წარმატებით გავიარე და შევასრულე ფიდეს არბიტრის ნორმა. ძალიან მომწონს განსაკუთრებით ეს სწავლების პროცესი, რომ აი პატარებს რო უხსნი და რომ იგებენ რაღაცას და წარმატებები რო აქვთ, ეს განსაკუთრებით მახარებს. წამოდი დიაგონალზე. ინდა წამოიყვანე ეტლიაბა და ლაზიერს უკან დაუსვი, წამოიყვანე სწორხას. ეთ კიდევ ერთი სპორტსმენი ამჟამად ნინო, ვერონიკა და ნინო, რომელიც საკმაოდ აქტიურად არიან ამ სპორტში სახელი ჩართული და სხვაშორის ბოლოზე მინდა აღნიშნო ნინოზე, ის მასშტაბებელიცა ბავშვებს უზიარებს საკუთარ გამოცდილებას და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ არა მხოლოდ სპორტში, არამედ პოლიტიკაშიც გვეყოლება მეტი ქალი წარმატებულები და მიზანდასახულები, როგორც ჩვენი შენს მიერ მომზადებული ვიდეოს გმირები იყვნენ. მე იქ ახსენეს მოტეხილობა, არაერთი ტრავმა და ასე შემდეგ, რაც დამარკვევებელი ფაქტორი იყო, თუმცა დღეს ისინი წარმატებული სპორტსმენები არიან. შენ რო ძირთადი მესიჯები და სირთულეები, რასაც წაწყდი, შეგვიჯამო და რაც ვიდეოში ვერ მოხვდა.
სირცულეები ნაკლებად იყო მეტი ნაკლებად იყო სირცულეები, მაგრამ ერთი რაც იყო გარემო, რომელიც ძართული იყო ბავშვებისთვის მისასვლელად და მინდა რომ აი ისეთი სპორტული სასახლე გაუშენონ, რომელიც მათთვის მარტივად მისასვლელი იქნება და ნაკლებ ენერგიას მოითხოვს. ეს იყო ჩემთვის დიდი სირთულე და რაც გამოიკვეთა მთავარი იყო, რომ აი მეტი ხარდაჭერა. მეტი ხარდაჭერა ჭირდებათ გოგონებს, რომ იმისთვის, რომ სპორტში მეტად ჩაერთონ, ერთ-ერთი ჯანსაღი ცხოვრების წესიცაა ალბათ. ალბათ ჩვენ ჰეშტეგში არაერთხელ გავუკეთებენ, მეც მათ შორის პირადად ყოფილვარ, სპორტული ინფრასტრუქტურა ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე დგას. რეალურად არ არის მოედნები, დარბაზები, კომპლექსები, სადაც შეუძლიათ რომ თავისუფალი დროს სპორტით დაკავდნენ ახალგაზრდები და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ შემდეგ ვიდეოში უკვე ძალიან კარგ სიტუაციაში ვყოფ. ხო, და აუცილებლად უნდა გამახსენდეთ ისიც, რომ ბათუმს მიენიჭა სპორტული ქალაქის წოდება. ქალაქს რომელსაც სტადიონი არ აქვს. ძალიან მნიშვნელოვანი არის ასეთი ქალების წარმატება და ასეთი ქალების ვიდეოების ჩვენება, იმიტომ რომ მაგალითად ნონა გაფრინდაშვილმა თავისი წარმატებებით საჭადრაკო ეპოქას დაუდო საქართველოს სათავე, იმიტომ რომ ადამიანებს, გოგონებს გაეხსნათ სარბიელი, მათ დაინახეს, რომ შეუძლიათ კიდევ ბევრი რაღაცა ამ ჩაკეტილ რაღაც სივრცეში და მინდა ბევრი ასეთი ვიდეო რო ნახონ ქართველმა გოგონებმა, იმიტომ რომ მათ სამოტივაციო უფრო ფართო დიფიქრონ, უფრო ფართო დიოცნებ. ნინო, შენ ძალიან დიდი მადლობა, ჩვენი სტუმარი იყო ნინო დიდმაინძეს, პროექტ სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერის ერთ-ერთი მონაწილე, რომელიც ხორციელდება თავისუფალ ჟურნალისტთა სახლსა და საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ერთობლივი პროექტი.